მოგესალმებით. ევროკავშირის საგარეო პოლიტიკაში უმაღლესი წარმომადგენლით უკმაყოფილება სულ უფრო მეტად იზრდება. რაც უფრო დაძაბული ხდება გეოპოლიტიკური სურათი და რაც უფრო მეტი გამოწვევის წინაშე დგება ევროკავშირი, მით უფრო მეტია გაღიზიანება კაია კალასის მიმართ. ასეთი მოცემულობა გასაკვირი სრულიად არ არის. იმ განცხადებების ფონზე, რაც საქართველოსთან მიმართებით გაუკეთებიათ ევროკრატებსა და კონკრეტულად კაია კალას, ბუნებრივია, რომ მიდგომები სხვა ქვეყნებთანაც ასეთივე ხისტი და ზედაპირული იქნება. შესაბამისად, გასაგებია, რომ ბრიუსელის ბიუროკრატიაშიც კი კაია კალასი გამაღიზიანებელი ფაქტორი ხდება. გავიხსენოთ, რომ დაპირისპირება კაია კალასსა და მის უშუალო უფროსს, ევროკომისიის პრეზიდენტს ურსულა ფონ დერ ლაიენს შორის უკვე რამდენიმე თვეა მიმდინარეობს. გავიხსენოთ ისიც, რომ გამოცემა პოლიტიკო ჯერ კიდევ იანვარში წერდა, რომ ფონ დერ ლაიენსა და ევროკავშირის ყოფილ საგარეო საქმეთა მინისტრს ბორელს შორის ურთიერთობა დაძაბული იყო, მაგრამ კალასთან დაკავშირებული სიტუაცია კიდევ უფრო უარესია. დაპირისპირება კი იმ რეფორმებს უკავშირდებოდა, რომლის გატარება ევროკომისიას ჰქონდა ჩაფიქრებული. ძალთა გადანაწილება და გავლენების შესუსტება კაია კალასისთვის მიუღებელი იყო. თუმცა ერთია შიდა წინააღმდეგობები ტექნიკურ საკითხებზე და მეორეა ის რეალობა, რომ ევროკავშირის უმაღლეს დიპლომატს თითქმის აბსოლუტური იგნორით ეკიდებიან როგორც შტატებსა და ჩინეთში, ისე რუსეთსა და სხვა ქვეყნებში. ალბათ მოხერხებაც უნდა, რომ ევროკავშირის უმაღლეს დიპლომატთან შეხვედრა კატეგორიულად არ სურდეს არც რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრს და არც შტატების სახელმწიფო მდივანს. არადა იმის გაფიქრებაც კი, რომ სერგეი ლავროვსა და მარკო რუბიოს მსგავსი ინტერესები აქვთ და შეთანხმებულად მოქმედებენ, სრული არაადეკვატურობა იქნებოდა. სავარაუდოდ, არც ჩინეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ვანგ ი მოინდომებს ისეთ კოლეგასთან შეხვედრას, რომელსაც არც დიპლომატიური ეტიკეტი აქვს და არც პოლიტიკური ალღოს უნარი. კაია კალასმა ბოლო ძლიერი გაღიზიანება იმით გამოიწვია, რომ ჩინეთის სავაჭრო პრაქტიკა სიმსივნეს შეადარა. ამის გამო თავად ევროკომისია საჯაროდ გაემიჯნა კალასის განცხადებებს. კაია კალასმა იმითაც მიიქცია ყურადღება, რომ ირანში დაწყებული სამხედრო კამპანიის მსვლელობისას ერთმანეთზე უარესი განცხადებები აკეთა. ჯერ სპარსეთის ყურის ქვეყნებს ლამის უკრაინაში სამხედრო კამპანიაში ჩართვა მოსთხოვა. შემდეგ კი განაცხადა, რომ თურმე ევროკავშირს ახლო აღმოსავლეთთან მიმართებით ჩამოყალიბებული სტრატეგია არ ჰქონია იმის გამო, რომ მოვლენები სწრაფად ვითარდება და ომის დასრულებას ელოდებიან. ეს განცხადება Deep State-ის მიერ მართული ევრობიუროკრატიის პოლიტიკური დაღმასვლის კარგი მაგალითია. დიდი ქვეყნები სტრატეგიებს ზუსტად იმიტომ აყალიბებენ, რომ საერთაშორისო გარემო გაურკვეველია. სტრატეგიის მიზანი არ არის მომავლის სრულყოფილად პროგნოზირება, არამედ პრიორიტეტების, ინტერესებისა და საგანგებო გეგმების დადგენა ცვალებად გარემოებებში. იმის მტკიცებით, რომ გაურკვევლობაში სტრატეგიული დაგეგმვა აზრს მოკლებულია, ევროკავშირის ხელმძღვანელობა ფაქტობრივად მიანიშნებს, რომ მას არ გააჩნია მსოფლიო ასპარეზზე გადამწყვეტი მოქმედებისთვის საჭირო თავდაჯერებულობა, ერთიანობა და პასიურ მდგომარეობაშია. პრინციპში ევროკრატების პოზიცია უკვე დიდი ხანია პასიურია დიდ გეოპოლიტიკურ საჭადრაკო დაფაზე. ეს პასიურობა განსაკუთრებით გამოიკვეთა შტატების პრეზიდენტად დონალდ ტრამპის არჩევის შემდეგ. თეთრი სახლის ადმინისტრაციის უფროსის მოადგილე სტივენ მილერი ღიად და ხმამაღლა ამბობდა, რომ რამდენიც არ უნდა ისაუბრონ საერთაშორისო სამართალსა და წესრიგზე, მსოფლიო ძალითა და ძალაუფლებით იმართება. გიორგი მდივანის სიუჟეტში ნახავთ, თუ როგორ გამოიყურება დღეს ევროკავშირის საგარეო ფრონტი. ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო სიახლეები ნეგატიური ინფორმაციის გაუთავებელ ქრონიკას ემსგავსება. ყოველდღე ერთმანეთზე მძაფრი და შემაშფოთებელი პროგნოზები ისმის ევროკავშირის მომავლის შესახებ. ეს ყველაფერი მას შემდეგ გამწვავდა წარმოუდგენლობამდე, რაც ევროკავშირის ძალაუფლების ვერტიკალში ის ხალხი მოხვდა, ვინც არათუ ევროგაერთიანების, არამედ საკუთარი პატარა ოჯახის მეურვეებადაც ვერ გამოდგება. ევროკავშირის უმაღლესმა წარმომადგენელმა საგარეო საკითხებში კაია კალასმა საკუთარი უმეცარი განცხადებებით, გაუნათლებლობით და დაკავებული თანამდებობის შეუფერებლობით ევროკავშირის ბიუროკრატია შაბიტოს ცირკს დაამსგავსა.
თანამედროვე ევროპული პოლიტიკის უუნარობა სათანადოდ მოეკიდოს ახალ გეოპოლიტიკურ მსოფლიო წესრიგს. კონტინენტს ძალიან ცუდ მომავალს უქადდის. ავიღოთ ორი სხვადასხვა კონფლიქტი: რუსეთ-უკრაინის ომი და შეერთებულ შტატებს ისრაელს და ირანს შორის მიმდინარე დაპირისპირება. ამ ორი სხვადასხვა ომის მიმართ საკუთარი დამოკიდებულებით და პოლიტიკით ევროკავშირი იმას ამტკიცებს, მხოლოდ რომ მას დესტრუქციული დღის წესრიგი გააჩნია. ის დიპლომატიის მაგივრად იმ სანქციების გამოყენებას ცდილობს, რაც პირველ რიგში თვითონ ევროპას აზარალებს. მშვიდობის მაგივრად კი ომის გაგრძელებას ირჩევს, რაც ელემენტარულ საღებავს ეწინააღმდეგება. ჩვენ უნდა გადავხედოთ იმ სანქციებს, რომლებიც განიხილებოდა, მაგრამ აქამდე არ იყო შეთანხმებული. ასევე უნდა გადავიდეთ სანქციების ახალ პაკეტზე. სამხედრო და ფინანსური დახმარების გარდა ევროკავშირი კვლავ რჩება უკრაინის უდიდეს მხარდამჭერად. ასევე ევროკავშირის მისიამ უკვე გაწურთნა 90,000-ზე მეტი უკრაინელი ჯარისკაცი. ევროკრატია ყველაფერს აკეთებს, რომ უკრაინის ომი არ შეწყდეს. რაღაც მხრივ ზელენსკის და ევროკავშირის ლიდერების ბედი გადაჯაჭვულია. მათ მშვიდობის ეშინიათ, რადგანაც კარგად აქვთ გათვითცნობიერებული, რომ ომის დამთავრებასთან ერთად საკუთარი გაბრაზებული მოქალაქეების კითხვებზე მოუწევთ პასუხისგაცემა. ან უფრო სწორი იქნება თუ ვიტყვით, რომ გაბრაზებული თანამოქალაქეების მიერ მათი გადარჩევა და უფლებამოსილების შეწყვეტა ძალიან მალე მოხდება. ამიტომაც ომის მომიზეზებით და აპოკალიპტური სურათის დახატვით, ისინი სიტუაციის მაქსიმალურ დრამატიზირებას ცდილობენ, რომ მთელი ყურადღება რუსეთზე გადაიტანონ და საკუთარ პასუხისმგებლობას გაექცნენ. რაც შეეხება ირანში მიმდინარე ომს, ამ შემთხვევაში ევროკავშირის პოზიცია საკუთარი პოზიციის არქონით შემოიფარგლება. ევროგაერთიანებას არანაირი სტრატეგია არ გააჩნია ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე კონფლიქტზე. იმ კონფლიქტზე, რომელიც ევროკავშირისთვის უდიდესი ეკონომიკური დანაკარგების წყაროა. ახლო აღმოსავლეთზე ევროკავშირის სტრატეგია სამუშაო გეგმებშია, მაგრამ ახლა აზრი არ აქვს მის შემუშავებას, როდესაც ამდენი გაურკვევლობაა. თქვენ იცით, რომ ეს დიდწილად იმაზეა დამოკიდებული, თუ როგორ დასრულდება ეს ომი. ირანში მიმდინარე ომი ევროკავშირის ეკონომიკურ კოშმარად იქცა და კაია კალასი აცხადებს, რომ სტრატეგიის შემუშავებას აზრი არ აქვს. სტრატეგია შეიძლება კარგი იყოს ან ცუდი, მაგრამ მისი არქონა იმას ნიშნავს, რომ ბრიუსელში კომპეტენციის დეფიციტია. ფონ დერ ლაიენი, კალასი და კოშტა ევროკავშირს უბრალოდისკენ მიაქანებენ. მიმდინარე წლის აპრილის თვეში კერძო სექტორმა ევროკავშირში ყველაზე სუსტი შედეგები აჩვენა 2024 წლის ნოემბრის შემდეგ. ამის მიზეზი კი ირანში მიმდინარე ომია, რომელმაც მომსახურების სექტორს დაარტყა და ინფლაციის ზრდას შეუწყო ხელი. PMI ინდექსის თანახმად, რაც საქმიან აქტივობას ზომავს და ეკონომიკას და მის სხვადასხვა დარგებს აფასებს, ეკონომიკური აქტივობა ევროკავშირში რეკორდულად დაეცა. ამ მაჩვენებლით მომსახურების სფერომ 2021 წლის კორონავირუსის საკარანტინო ღონისძიებების შემდეგ ყველაზე საგანგაშო მონაცემები აჩვენა. ნედლეულის და ენერგომატარებლების ფასები რამდენიმეჯერ გაიზარდა და ამით საწარმოო ციკლი ძალიან გაძვირდა, რამაც ეკონომიკური აქტივობის შემცირება გამოიწვია. Deep State-მა თავისი აქტიური ძალისხმევით ევროკავშირის ინსტიტუტების ბალტიისპირეთიზაცია მოახდინა. ანუ მისი დეგრადაცია და ირაციონალიზაცია. ბალტიისპირეთის პატარა ქვეყნების წარმომადგენლები დიდი ევროკავშირის მნიშვნელოვან თანამდებობებზე განამწესა, რითაც ევროკავშირის მომავლის დაღმავალი ტრაექტორია განსაზღვრა წინასწარ. მცირე ქვეყნების წარმომადგენლების დანიშვნა მაღალ საერთო ევროპულ თანამდებობებზე პირველ რიგში იმით აიხსნება, რომ ისინი გლობალური Deep State-ის მიერ მიღებულ დავალებებს გადაჭარბებით ასრულებენ. ხანდახან კი უბრალოდ პოლიტიკურ შიზოფრენიაში გადასტით აგრესიული სამხედრო რიტორიკა. უცნაურია, რომ ევროპამ, რომლის საზოგადოება 450 მილიონი ადამიანისგან შედგება, ევროპული ხმის უფლება გადასცა ბალტიის ქვეყნებს ევროპის საგარეო ურთიერთობების სამსახურის უფროსის, ევროკომისიის ვიცე-პრეზიდენტის, ესტონელი კაია კალასისა და თავდაცვის კომისრის, ლიეტუელი კუბილიუსის მეშვეობით. ეს ძალიან უცნაურია, რადგან ევროპის დიდ ნაწილს არ აქვს მკვეთრი რუსოფობიური შეხედულებები. ბალტიის ქვეყნებს კი აქვთ. ამას ბევრი მიზეზი განაპირობებს, ფსიქოლოგიური და გეოგრაფიული. მათ ევროპის საგარეო პოლიტიკა შოკის მომგვრელ დონემდე აღყავთ. სამწუხაროდ ევროპის წამყვანი ძალები, განსაკუთრებით გერმანია და საფრანგეთი, მათ არ ამუხრუჭებენ. ის რომ კაია კალასი ევროკავშირის ყველაზე დიდი უხერხულობაა ბოლო პერიოდის განმავლობაში, ჩვენი მოსაზრება არ გეგონოთ. ეს შეერთებული შტატების ხელისუფლების ოფიციალური პოზიციაა. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი მარკო რუბიო კაია კალას დემონსტრაციულად არ ხვდება და მასთან რამდენიმე შეხვედრა გააუქმა. რითაც კარგად ჩანს, რომ ესტონელ პოლიტიკოსთან საქმის დაჭერა არავის არ უნდა. ისეთი შთაბეჭდილება არ დაგჭეთ, რომ ჩვენი დღევანდელი სიუჟეტი კაია კალას მიუძღვენით. ეს მისთვის საკმაოდ დიდი პატივი იქნებოდა. უბრალოდ იქედან გამომდინარე, რომ ის ევროკავშირის მთავარი დიპლომატის
თანამდებობას იკავებს და საგარეო ურთიერთობებში მისი მთავარი წარმომადგენელია, შესაბამისად ის აკეთებს სხვადასხვა განცხადებებს საგარეო პოლიტიკასთან დაკავშირებით, რაც ფორმალურად ევროკავშირის საგარეო ურთიერთობებს განსაზღვრავს. მთავარი მომენტი ევროპული ტრაგიკული დაისის პროცესში ისაა, რომ არც კაია კალასი, არც ურსულა ფონ დერ ლაიენი, არც კუბილიუსი და არც ნებისმიერი სხვა მათი კოლეგა ხალხს დემოკრატიულად არ აურჩევია. ისინი Deep State-მა დანიშნა სხვადასხვა თანამდებობებზე, რითაც ევროკავშირის მიერ გადაწყვეტილების მიღების პროცესს დაღი დაასვა. ევროგაერთიანების საშინაო თუ საგარეო პოლიტიკა სასურსათო მაღაზიის, ჯიხურის მართვას დაამსგავსა. ამაზე სულ უფრო მეტი ექსპერტი და მიმომხილველი საუბრობს. There's been a massive ურსულა ფონ დერ ლაიენის მმართველობისას მოხდა ძალაუფლების მასობრივი კონცენტრაცია ყოველგვარი ლეგიტიმაციის გარეშე. ევროკავშირის ნებისმიერი შეთანხმება ფონ დერ ლაიენისა და მისი ახლო გარემოცვის ხელშია. იმავდროულად ის არის ევროკომისიის ყველაზე უფრო უგუნური, იდიოტური, გიჟური, უპოლიტიკო პრეზიდენტი და ყველაზე უფრო ძლევამოსილი, რაც აქამდე ყოფილა. და ეს კომბინაცია მომაკვდინებელია, როცა გყავს ყველაზე შლეგი და ძლევამოსილი. და ეს არაა ცალკე შემთხვევა, რომ ნახევრად გიჟი პიროვნება კაია კალასთან ერთად. თუმცა კალასი ნახევრად გიჟი კი არაა, არამედ სრულიად შეურაცხადია. რამდენიმე კვირით ადრე სანამ ევროპის საგარეო და თავდაცვის პოლიტიკის ხელმძღვანელი გახდებოდა, მან ტელეეთერით მხარი დაუჭირა ბირთვული ძალის მქონე რუსეთის დაშლას და ეს პიროვნება ჩვენი ეგრეთ წოდებული საგარეო საქმეთა მინისტრია. ასეთი შეუფერებელი პოლიტიკოსების მეშვეობით ევროკავშირი არათუ საკუთარ დიპლომატიურ მიზნებს ვერ აღწევს და ხელმოცარული რჩება. არამედ სულ ახალ დიპლომატიურ სკანდალებში ეხება. ჯერ გასულ წელს კაია კალასმა თავისი ტოქსიკური ფანტაზიები საჯაროდ გააჟღერა, რომ თურმე ჩინეთთან ომისთვის ემზადება და რუსეთის დამარცხება ამ საომარ გზაზე აუცილებელი ამოცანაა. ჩინეთი ეკონომიკურად ბევრად აღემატება რუსეთს, ისევე როგორც სამხედრო თვალსაზრისით. თუ თქვენ ამბობთ, რომ ჩვენ კოლექტიურად რუსეთის დამარცხება არ შეგვიძლია, მაშინ როგორ უნდა გავუმკლავდეთ ჩინეთს? ეს სკანდალი როგორც იქნა წარსულს ჩაბარდა, ევროპელი ლიდერები ერთმანეთის მიყოლებით ჩინეთს ესტუმრნენ ოფიციალურ პეკინთან ურთიერთობების ნორმალიზება რომ მოეხდინათ. და იმავე კალასისგან მორიგი დიპლომატიური კრახი და უხერხული ლაფსუსი მოვისმინეთ, როდესაც ჩინეთის სიმსივნით დაავადებულ პაციენტს შეადარა. ევროპაში ჩვენ ძალიან მკაფიოდ გვესმის ამ დაავადებების დიაგნოზი. თუ თქვენ გაქვთ ძალიან კრიტიკული დაავადება, როგორიცაა სიმსივნე, მაშინ ორი არჩევანი გაქვთ: ან მორფინის დოზას გაზრდით, ან ქიმიოთერაპიას დაიწყებთ. ტალინში ჩატარებული კონფერენციის დროს კაია კალას იმის გამბედაობა იყო, რომ ეკონომიკური საკითხები გაერჩია. არადა რაც ევალება, იმასაც ვერ უმკლავდება. საგარეო პოლიტიკის კუთხით მას არავინ არ ელაპარაკება, მაგრამ ის მაინც აძლევს თავს იმის უფლებას, რომ ეკონომიკაზეც ისაუბროს. ზოგიერთი ქვეყანა ჯერ კიდევ ფიქრობს, რომ გაზარდოს ის ნაწილი, რომელიც არ არის მტკივნეული, რადგან მტკივნეული იქნება ჩვენს ხელთ არსებული ინსტრუმენტების გამოყენება, იმიტომ რომ შურისძიება იქნება, ასე რომ ჩვენ ჯერ არ მივსულვართ იქამდე. მეშინია რომ საბოლოოდ მდიდარ ქვეყნებს გადასახადის გადამხდელების ფული გამოელევათ სუბსიდირებისთვის და ჩვენ ვერ გავუმკლავდებით ძირითად პრობლემებს. ანუ კალასი სახელმწიფო სუბსიდიებს აკრიტიკებს და თან ჩინურ გამოცდილებას აუფერულებს. არადა ჩინეთის ეკონომიკური მიღწევები, ტექნოლოგიური პროგრესი, ელექტრომობილების ბაზარზე ლიდერობა და ბევრი სხვა წარმატება სწორი სახელმწიფო სტრატეგიით, შესაბამისი სუბსიდიები და გრძელვადიანი განვითარების გეგმით არის განპირობებული. კალასი კი ევროპულ ქვეყნებს აფრთხილებს, რომ სუბსიდიები არაფერს არ მოგიტანთ და ჯობს მტკივნეული გადაწყვეტილებები მიიღოთ. ოღონდ იმას აღარ ამბობს, რომ გადასახადების გადამხდელების ფული რუსეთ-უკრაინის ომის გასაგრძელებლად და ევროპის მილიტარიზაციისთვის რატომღაც არ მაგრამ როდესაც ეკონომიკის გაჯანსაღებას და გრძელვადიან განვითარებას ეხება საქმე, იქ თურმე გადასახადების გადამხდელების ფული ამოწურვადია. აი ეს არათანმიმდევრულობა და დილეტანტიზმი უკვე ევროკავშირის დამახასიათებელ კომპონენტად იქცა. ამიტომაც ევროგაერთიანების საქმეები სულ უფრო ცუდად და ცუდად მიდის. პროგნოზები კი უფრო უარესია. უნგრეთის საერთაშორისო ინსტიტუტის მიერ მომზადებული ახალი ანგარიშის თანახმად, რომლის ავტორიც ფილიპ პილკინგტონია, პეტერ მადიარის პოლიტიკური მომავალი და უნგრეთის ეკონომიკა უსერიოზულესი ქარტეხილის წინაშე აღმოჩნდება. ანგარიში უნგრეთის ინფლაციის რისკია პროგნოზირებული თუ ჰორმუზის სრუტე დახურული დარჩება საკმაო ხნის განმავლობაში. კრიზისმა შეიძლება გლობალური დეპრესიის პროვოცირება მოახდინოს, რადგანაც ენერგომატარებლების წარმოების შემცირება დაიწყო. ბლუმბერგის შეფასებით, ნავთობის მსოფლიოს მარაგების კლების მიმდინარე ტემპის შენარჩუნებისას სექტემბერში მინიმალური დონე იქნება მიღწეული, როდესაც მილსადენები და ნავთობგადამამუშავებელი ქარხნები საექსპლუატაციო მინიმუმს მიაღწევენ. იმ დროისთვის შესაძლოა ისინი ჩვეულებრივ რეჟიმში ფუნქციონირებას ვეღარ შეძლებენ. ეს კი უნგრეთის ახალი მთავრობისთვის ძალიან ცუდ რაღაცას ნიშნავს. პილკინგტონის მოდელის თანახმად ნავთობის შოკი უნგრეთზე 4 თვიანი დაგვიანებით აისახება. როდესაც ეს მოხდება, ინფლაცია 10% იქნება, ხოლო ზაფხულის ბოლოსთვის შეიძლება 20% შეადგინოს.
მაშინ, როდესაც მთელი მსოფლიო ეკონომიკური კრიზისის მოლოდინშია და ყველა ქვეყანა მოვლენების განვითარების სხვადასხვა სცენარს განიხილავს, ევროკავშირმა კალასის პირით აღიარა, რომ ირანის ომთან და მის შედეგებთან დაკავშირებით მას არანაირი სტრატეგია არ გააჩნია. ეს კიდევ ერთხელ ცხადყოფს ბრიუსელის ევრობიუროკრატიის ინსტიტუციონალურ სიზუსტეს და იმ ფაქტს, რომ ევროკავშირმა გეოპოლიტიკური კომპასი დაკარგა. ევროკავშირის ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრებთან შეხვედრის შემდეგ კალასმა ჰორმუზის სრუტის შაკეტვა დაგმო და ირანელებს სანქციებით დაემუქრა. ირანთან დაკავშირებით მინისტრებმა ნათლად განაცხადეს, რომ ნავიგაციის თავისუფლება არ ექვემდებარება არანაირ პირობებს. ყოველდღიურად გემების შემოbrunება გახსნილია თუ დახურულია ჰორმუზის სრუტე უაზრობად იქცა. სრუტეში ტრანზიტი უფასო უნდა დარჩეს. ევროპა თავის როლს შეასრულებს ენერგიისა და ვაჭრობის თავისუფალი ნაკადის აღდგენაში, როგორც კი პირობები ამის საშუალებას მოგცემს. ჩვენი უსწრაფესი საზღვაო მისია ამ რეგიონში გადაზიდვების დაცვის უსწრაფესი გზაა. მე მინისტრებს ვთხოვე მეტი დახმარება გამოყონ. ევროკავშირს უკვე აქვს ფართომასშტაბიანი სანქციები ირანის წინააღმდეგ, მაგრამ დღეს ჩვენ ასევე მივახციეთ შეთანხმებას ჩვენი სანქციების რეჟიმის გაფართოებაზე, რათა ასევე დაისაჯონ ნავიგაციის თავისუფლების დარღვევაში პასუხისმგებელი პირები. იმის მაგივრად, რომ ევროკავშირი სხვადასხვა სცენარისთვის მოემზადოს საკუთარ გრძელვადიან ინტერესებთან თანხვედრაში, ის უბრალოდ პასიურად ელოდება, როგორ განვითარდება მოვლენები. ასეთი მიდგომა მხოლოდ იმის დასტურია, რომ ევროკავშირი გლობალური ძალა აღარაა. საკუთარი დაბნეულობის და მოუმწიფებლობის დემონსტრირებით, მას მაქსიმუმ რეგიონალური მოთამაშის სტატუსი თუ შეუნარჩუნდება. კაია კალასი კი ევროკავშირის დაცემის სიმბოლური გამოხატულებაა. მისი ქედმაღლური ტონი, განათლების და დიპლომატიის დეფიციტი ბრიუსელის სრულ ხელწერად იქცა. განსხვავებული სცენარისთვის მზადების ან გრძელვადიანი სტრატეგიული ინტერესების გამოკვეთის ნაცვლად, ბრიუსელის ბიუროკრატია, როგორც ჩანს, პასიურ პოზიციაშია და ელოდება მოვლენების განვითარებას, სანამ გადაწყვეტენ თუ რა პოზიცია დაიკავონ. არადა საუბარია ევროკავშირზე, რომელიც საკუთარი შესაძლებლობებისა და ეკონომიკური მონაცემების მიხედვით გეოპოლიტიკური პოლუსი უნდა იყოს. დღევანდელ ვითარებაში ევროკრატები მხოლოდ სიტყვით პოზიციონირებენ, როგორც გეოპოლიტიკური ძალა. საქმით კი კაია კალასმა ყველას უთხრა, რომ სტრატეგიული მიდგომები არ აქვთ. მე იოანე შაიშმილაშვილი ვარ, კვირაში 4 ჯერ, 21 საათსა და 15 წუთზე. უყურეთ ევროკრატიას.